Antisakhmelnikov evropskiy kampaniya, romelis absurdul braldebebs efuznebs, ase aphasebs martveli gundi politikosebisa da sazogadoebis erti natsilis ganxadebs, romlebits sakhmelnikov usaptqobis samsakhurs Lukashenkos khelisuflebastan tanamshonobashis debs brals. Khelisuflebis oponentebi ambomen, rom Belarusidan sakartveloshi tavshesafris madzieblebistvis ori khveqnis usaptqobis samsakhurs shoris terrorizmis tsinaamde gaformebuli khelshekruleba demokratiis gamvitarebis gzaze tsudi signalia. Aradems gavsi khelshekrulebebi Belarus sakartvelos garda gaformebuli აქვს გერმანიასთან, უკრაინასთან, ისრაელთან და ევროკავშირის წევრ არაერთ ქვეყანასთან. Ყველაფერი ისია, როგორც პროტოკოლი მოითხოვს. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და ბელარუსის სახელმწიფო უსაფრთხოების კომიტეტის მაშინდელი პირველი პირები შეთანხმდნენ, რომ ითანამშრომლებენ და ერთმანეთში გაცვლიან ინფორმაციას ტერორიზმის, კორუფციისა და სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართულ საერთაშორისო და ტრანსნაციონალური ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებში. Ორი ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელების მიერ ხელმოწერილი დოკუმენტიდან მართალია წლები გავიდა, მაგრამ ქაღალდზე მოყვანილი პუნქტების ამოქმედებას დიდი დრო დასჭირდა. იდეიდან სისრულეში მოყვანის 5 წლის თავზე დოკუმენტი ძალაში 1 აგვისტოს შევიდა. არ დააყოვნა ხელისუფლების ოპონენტების ბრალდებება, ძრობლება, ხელისუფლება ლუკაშენკოს რეჟიმთან თანამშრომლობაში დაადანაშაულა. საზოგადოების ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ საქართველო ახლა სანქციებს ბელარუსის იმ მოქალაქეების მიმართ გაატარებს, რომლებიც ლუკაშენკოს ხელისუფლებას გამოეხსნენ და თავი ჩვენს განაში აფარეს, თუმცა ბრალდებები რომ აბსურდულია, ამაზე სუსი საკუთარ განცხადებაში წერს. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს მსგავსი ტიპის სამართალდაცვითი თანამშრომლობა გააჩნია არაერთ პარტნიორ ქვეყანასთან მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ბრიტანეთთან, საფრანგეთთან, ლიეტუვასთან, ნატოსა და ევროკავშირის სხვა ქვეყნებთან. აღნიშნული საკითხის გარშემო დაწყებული დეზინფორმაციული კამპანია კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მიზანმიმართულად მიმდინარეობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დისკრედიტაცია. ქვეყნის უსაფრთხოებისა და სამართალდამცავი უწყებობის დისკრედიტაციის პროცესში საერთაშორისო შეთანხმებების გამოყენება წარმოადგენს განსაკუთრებული შეშფოთების საგანს, რადგან შესაძლოა ზიანი მიაყენოს საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს. ქართულ ოცნებაში მიიჩნევა, რომ ხელისუფლების ოპონენტები სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ მიზანმიმართულ დისკრედიტაციას ეწევიან. დეზინფორმაცია, ანტისახელმწიფოებრივი კამპანია შეფასება მხოლოდ ერთია. მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ საქართველოს გეოპოლიტიკური გამოწვევებიდან გამომდინარე მსგავსი ხელშეკრულებები არაერთ ქვეყანასთან აქვს გაფორმებული. Ამ შეთანხმებაში, რა თქმა უნდა, არანაირი ვალდებულება ინფორმაციის გაცვლის ან მოთხოვნების დაკმაყოფილების არ არის. ეს არის სახელმწიფოს დისკრეციული უფლებამოსილება, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს მისი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე. უაზროდ და ტრანსპეკულაციურად ატეხილი აჟიოტაჟი გვაქვს სახეზე, როდესაც მხოლოდ იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, ბელორუსიის მიმართ არსებობს რაღაცა სანქციები, აქედან გამომდინარე მასთან თანამშრომლობის ნებისმიერი ფორმა გამოყენებული იქნას დემაგოგიურად, სპეკულაციურად. საქართველოს სახელმწიფო დაწესებულებების ამ შემთხვევაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საწინააღმდეგო. კიდევ ერთი დასტური და მაგალითი მარგინალიზაციის ცალკეული პოლიტიკური პარტიები იქნებიან ეს ცალკეული პირები, რომლებიც ამ რაღაც დეზინფორმაციული ხასიათის კამპანიას აწარმოებენ და ცდილობენ ნებისმიერი ინფორმაცია გამოიყენონ საკუთარი ინტერესებისთვის და საზოგადოება მოატყუონ. საქართველოს მსგავსი ხელშეკრულება შეერთებულ შტატებთან, ბრიტანეთთან, საფრანგეთთან, ლიეტუვასთან, ასევე ნატოს და ევროკავშირის არაერთ ქვეყანასთან აქვს გაფორმებული. არგუმენტების გარეშე საუბარი რომ დაუშვებელია, ამაზე საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილიც საუბრობს, მით უმეტეს მაშინ, როცა საქმე სახელმწიფო უსაფრთხოებას ეხება. მე მოვერიდებოდი ასე ხელაღებით საუბარს ამ საკითხზე, მით უფრო რომ 2016 წელს არის ეს შეთანხმება გაფორმებული და მის მერე დიდი დრო არის გასული და არ გამიგია, რომ ვინმე ამაზე რაღაცა სერიოზული კომენტარი გაეკეთებინოს. ზოგადად არ ვარ მომხრე, რომ ყველაფერი პოლიტიკური დღის წესრიგით შეუფუთოთ, მით უმეტეს ის საკითხები, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოებას ეხება. ბელარუსის მთავრობას მსგავსი ტიპის დანაშაულთან ბრძოლის და ინფორმაციის გაცვლის შეთანხმებები გაფორმებული აქვს გერმანიასთან, უკრაინასთან, მოლდოვასთან, პოლონეთთან, ლიეტუვასთან, ესტონეთთან, ლატვიასთან, ბულგარეთთან, ისრაელთან და სხვა ქვეყნებთან.